Sopoli sabolo shi khalaze Erati adara khidia Ano khidi de jenata მოგესალმებით, მეგობრებო. ახლა ვიმყოფები წილკანის დასახლებაში, აქეთ არის დევნილთა დასახლება ჩვენი შიდა ქართლის მოსახლეობის და ახლა ვარ ჩამოსული ფერმაში, აქ უნდა მივიდეთ. პატარა კონსულტაცია უნდა გავიაროთ, რაღაცა ჩემი რჩევა, რაღაცა ერთმანეთის დახმარება, მეგობრობა. ეს თუ გადაგვარჩენს ჩვენ, სხვა არაფერი. სხვა ყველაფერი არის უკვე მეორე ხარისხოვანი, იმიტომ რომ პირველი ეს არის მეგობრობა, სიყვარული, სიწმინდე და ერთმანეთის გვერდჩიდგომა. მე ახლოსაც მივალთ, ახლა ეს ადამიანი აშენებს ამ ყველაფერს, აგერ ვარ მოსული. გადმოვედით ეს ჩემი მანქანა და ორი სიტყვითაც გავესაუბრები ამ ადამიანს. კაი გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორ ახართ, როგორ გიკითხოთ? აბა, რა სახელი და გვარი გვითხარი თქვენი? თეიმურაზ გოგიძე. და თქვენ სადა აქ ეს ფერმა რამდენი ხანია რაც გააქვთ? 1 წელია. 1 წელია დაიწყეთ ამ საქმეზე საქმიანობა და თვითონ საცხოვრობდით? ცხინვალის რაიონი, სოფელი თამარაშენელი. თამარაშენელი ადამიანი და мама პაპური მიწა და ატოვა კაცმა და აგერ ახლა წვალობს, შრომობს, აკეთებს, ღმერთმა გაუმარჯოს. შევალთ ახლა ფერმაში დავათვალიერებთ. თან წავიდეთ და თან ორი სიტყვითაც შეიძლება რომ რაღაცა გავისაუბროთ. თვითონ აი წეღან ამბობდით რომ ეს მთელი ეს გზა რამდენი არის, მარტო მოგიწიათ მოხრეშვა, გაკეთება აი მგზის რომ 350 მეტრი არის შემოსასვლელი. შემოსასვლელის გაკეთება. და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შენი კისრით, შენი ხარჯით. და აგროსესხი ავიღეთ მე საქართველოს ბანკიდან უკვე გაფართოვებაზე. გაფართო თავიდან რაღაცა უნდა დაიწყო რომ სახსრებით. ჩვენი სახსრებით რომ მე უკვე რაღაცა იმანაც მოგცეს სახელმწიფო. ანუ საქართველოს ბანკმა.
კი, ჩვენი თარაფერი არ დავიწყეთ, არ გავაკეთეთ, არავინ არაფერს არ დაგუყვარება. დიახ. პატარა მიზანი ხომ უნდა გქონდეს რაღაც. კი ბატონო, აქ ახლა ლამაზი ხეხილი რაღაცეები გაქვს გაკეთებული, ძალიან მომეწონა. შრომობ. მიწა როგორი არის? აი ნაყოფიერი რომ. კი, კი, ნაყოფიერი. ანუ წყალი, წყალის პრობლემას არ არის, სარწყავი შემოყვანილი ყავს. სარწყავი ას პრობლემა მელიორაციიდან. მელიორაციიდან. კი ბატონო. ხოდა ეს იგი პრობლემა არ არის, არც მორწყვის, არც დამოკიდების. აქ ახლა ზოგადად პატარა სახლი გინდა რომ აქ აქვე შენთვის. პატარა სახლი რა რაღაცა. ხო, რაღაცა გააკეთო და იმას ქნა. დასარჩენი იყოს ელემენტარული. აა ეს ის არის დამცველი. დამცველია. ფერმის დამცველი. ماشკაცი, მაგარი კაცია. ბიჯო, რა ფერხარ ბიჯო? ჰა? არულოშკოლა. აჰა. მშვენიერი. ძალიან მაგარი კაცია. ოო, მაგარი კაცი. კარგით, ახლა შევიდეთ, მეგობრებო. რა თქმა უნდა, სანამ ფერმაში შევალთ ხოლმე, ჩვენ სტუმრები ვართ მოსული, ამიტომ ჩვენ გვაქვს ფეხზე სპეციალური სქელი ბახილი. პირბადე მაქვს, ისე შესვლა არ შეიძლება, პირბადე უნდა გაიკეთო. ახლა ხელთათმანებსაც გავიკეთებ, შევიმოსები და შევალთ ისე. ისე არ შეიძლება შესვლა. კარგით, აბა, ნახავთ დანარჩენს, კარგით. შევიდეთ ახლა და დავათვალიეროთ ფერმა, როგორ გამოიყურება ჩვენი ფერმა. როგორ არის? ახლა აქ აკეთებული აქვს სიმაღლე იმ იქითამ ხრის სიმაღლე რამ ხელა არის სიმაღლე 2.20 მაშინ აქ იქნება 3 მეტრა მშვენიერია გადახურვაც დამატებული სტეკლოვატა ჩასმული კინის კონსტრუქცია მომეწონა მშვენიერია და ანუ აქ შუაში გასავლელი ამას აქეთ იქიდან ეს არმატურით დასმული და ძალიან კარგია. ნახოთ. დანარჩენი აქეთ აქვს სადედე ბლოკები, რომელიც როცა რაღაცა არის სადედეზე უკვე გამზადებული, ჩასვავს თავისი უჯრებით შვენიერი. ეს კერატი ერთი. მიდი ჯაჯუნი, მიდი ბიჯო. აჯუნი. რაო იქით საგოჭე განყოფილება წყალი აქედან ამ ცისტერნით ამარაგებ ყველას კი ყველას შეიძლება და გაიშება და მარაგებს კი ბატონო ეჰე ეჰე კაცები ბიჯო ვაშკაცები ეი თქვი ქათამო ბავშვებო ეს არის ბუნკერი სადაც იყრება საჭმელი და შეჭამენ ლამაზად აქეთაც ეს ვაშკაცები მოზარდები, დიდები, პატარები. ეჰეჰე, თქვი მამა ძაღლებო. გასასვლელი ბაჯუნი, რა ფერხარ ბიჯო? ჰა? იქითაც მერე უნდა დაამთავროს. რაო? რაო ბაჯუნი, ეს ბუნკერები მომწონს, ბუნკერები. პრაქტიკულია და ბევრი როცა არის აქეთ, ახლა უკვე სასუქე. სასუქე მიმართულების ვაშკაცები. ბაჯუნი, საქმისიცება არ შეიძლება. ხარე ერთს გაუსებ, ჩაუყრი, ვერ შეჭამენ. და ძირითადად რასაკვებს იყენებ ხოლმე, ბიცი პრემიქსს იყენებ ხოლმე. ძირითადად სანო. სანო. სანოს იყენებ და მე მაგალითად ვეტყვი რომ სანო კი ბატონო არ არის პრობლემა. ცუდი არ არის. ყველანაირი პრემიქსები სადაც ახლა უბრალოდ არ გიზარ ვიღაცას შეურაცხყოფა მივაყენოთ. მივაყენოთ, მაგრამ ყველაზე ოპტიმალური და რეალური არის სანო. რო ისინი არამზადებენ აქ და მზადდება გერმანიაში და ოფის ტონამატიც კაი გვაქვს. არანაფერი პრობლემა არ წარმოდგა. პრემიქსი რომ არის, ის კარგია და ყველა. აი რა, ყველა ნაწარმი უნივერსალური და სხვა. შვენიერი, ახლა მეგობრებო, აქ ყავდა ხოლმე გოჭები, ღორები,
უბრალოდ ახალი წლების პერიოდია, რაღაცებს დაკლავს, გაყიდის და ახლა უკვე ნელ-ნელა ზოგი დაყრის, ზოგი შეივსება ის. ახლა ესენი მე მაგალითად მომეწონა ცალ-ცალკე გალიები, როდესაც არის გაკეთებული სადედე, რომ იქ გოჭი შეძრეს, შევიდეს. მე მომეწონა მაგალითად შენთვის უნდა კონდეს რა, რომ აი როგორ არის იცი ეგრევე, რომ სიტყვაზე ერთ გალიაში დედაც ყავს, ისიც აი ის უნდა კონდეს, ისე რომ ცალკე გამოიყონ იქ საგალიე ყუთი კონდეს, როცა გინდა დაყარო, მშვენიერია. აი მშვენიერია. შემკეთი, ახსნილი გვაქვს. აჰა. დაუდგება ის, როცა დედაღური დასაყრელი არის და კი ბატონო. გოჭი გაჭლიყავს. ვეღარ გაჭლიდას უკვე ორი კვირისას ვეღარაფერს უზავს. სამი დღისასაც ვეღარაფერს უშო, გოჭი გამოდის. აი ამ იმებში გაქვთ შესაყოფი. კი, ეგ იგივე ესეთაა, იგება ეს. კი ბატონო. კი ბატონო. ბოლო ჩაიკეტება. მშვენიერია. დაღურდას ერთად. შენიერია. დაწოლის დროს გოჭი დაუღოს, ახეთაც იქითა. კი ბატონო. გამორბიან და სიტყვა რომ არის შენი, შერბიან შეგიძლია. კი ბატონო. სიგანე ეკრება 70-იან ნორმა ხომ 70. 65-იანი მაქვს. ეხლა ეს 80-იანი არის. კი ბატონო, დიდია. როცა დიდი ღორი არის. დიდი ღორისთვის კი ბატონო რეგულირდება. კი ბატონო, რო ჯობია რო სარეგულირო. ეს იმდენი რო უბრალოდ ღორი არ შემოტრიალა. ხო, რა თქმა უნდა, ნორმა იწება. სამ ნორმა არის 70, მაგრამ 70-დან 65 80 65-იც, იმიტომ რომ რომელიც აიქლა პატარა არის პირველზე, რომელიც კი ბატონო 80-იც პირველი რომელიც დამას გვაძლევს პატარაა. კი ბატონო, პირველი დაყრა, მე უკვე დიდდება და იმაშვება. დიდდება. კი ბატონო, რაო ბაჯუნი? რაო? ჰა? რაო? რაო? ამოსანსლეო. შვენიერია. აი ახლა რაღაცეები მე რე გაივსება, გამოივსება, დაყრიან. რაღაცა, რაღაცებები ვარ. ეს თქვით ყველაფერი. ეს ზოგადად როგორ არის, იცი? მეღორეობის დარგი საქართველოში არის განსავითარებელი და სწორედ მაგას ვაპირებ მე და მაგისთვის ვწვალობ, რომ აი როგორმე ეს დარგი განვავითაროთ და წინ წამოვიდეს მეღორეობა, მეკურთღლეობა. ახლა მესაქონლეობა უკვე წამოვიდა წინ, ხომ? მეფრინველეობა წამოვიდა, მეღორეობა საქართველოში არ არის წამოსული და მე ვფიქრობ, რომ ერთმანეთის გვერდში დგომით, რაღაც ცოდნების გაზიარებით, რაღაცა ჯიშების სწორი გაბალანსებით, გაზიარებით თავარი ეგა მივიღებთ იმ შედეგს, რაც ჩვენ გვინდა, ხომ ასია? კი. და დანარჩენი უკვე მაყოფილი ვარ მე მაგალითად. აი იყო სავსე აქ თქვა, მაგრამ უბრალოდ აი ჯიშების გამო და კაი ჯიში რო. ზოგი კაი ჯიში რო არ არის. კი, რო უკვე წავიდა სახორცე და დასაკლავ სისტემაში, რომ გინდა კარგი გყავდეს. აი ახლა ორი სიტყვა ჩვენ შესახებაც, რო გვითხრათ ჩვენი არქი შესახებ, მოსეს შესახებ, რას გვეტყოდი, რა შეიძლება. აი ახლა გაგიცალით, დაინტერესებულები ვართ თქვენით. ძალიან დიდი იმედი გვაქვს თქვენი, რომ რაღაცა გვერდში დაგვიგებით, დაგვეხმარებით. რა თქმა უნდა. და კარგი, აი ყველა მე ვფიქრობ, ყველა ის ადამიანი, რომელიცაც უკვე რაღაც ცოდნა აქვს გამოცდილი, ერთმანეთს გვერდში ამოუდგეთ. კი, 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 აი ეგ არის თავი, ერთმანეთს გვერდში ამოუდგეთ ჯიშების გამოყვანაში. რა, აი რა ნებისმიერ რამეში. დავათვალიერებდი ბაჩვენებს, რაც არ ყავს, რაც არ ყავს. კი ბატონო. შეიძლება ვიღაცას ისე წყავს, ეს ჯიშნა ჩვენ არა ყავს. კი ბატონო. ჩვენ ჯიშს მივცემთ, თუ მოეწონება ისინი ჩვენ მოგწონ, რა თქმა უნდა, ერთმანეთზე რაღაცას ერთად ყოფნა და ერთიანობა. აა, ახლა ერთი, აქ ერთი, 4, 3 ისარი ჯიში კარგი, მაგრამ. კი ბატონო. უკეთესზე უკეთესი ჯობლი ჯობს რა დალესო, არ დალევს, რა თქმა უნდა, გეთანხმები. ამიტომ რაღაცებსაც იმას ვიზობთ, ახლა ეგრე როცა მეც ვიწყებდი რაღაცებს, ახლა არც მე არ მყავდა და არც არავის არ ყავს. უმაღლესი კლასი, მაგრამ საქართველოსი უმაღლესი სუფთა სისხლი რო უკვე ეს სუფთა სისხლი ჭირს, ნამდვილად უმაღლესი ჭირს რაღაცებს, მაგითო უნდა რომ აი რაღაც დაინტერე, რაღაცა აი გავერთიანდეთ, გავძლიერდეთ, რაღაცა ერთად დავდგეთ, რომ აი რაღაცა მაღალ კლასზე წავიდეთ, რომ არის ახალი ჯიშები, მაგრამ ვერ არის შეიძლება შემოყვანა, შემოყვანის არავინ არის დაინტერესებული როცა. ხო, აი ფასებთან არის, ახლა მაგალითად პიეტრენზე როდესაც მინდა რაღაცა, ხო, აი ძალიან ძვირია და ახლა ვისაც ფული აქვს იმ ის არის, მაგრამ როგორც ასეთი შემოყვანა არის, ფასისხლი არის ჯიუროთან.
На хибридში. Хибриდი არის თუ არა? კი ბატონო, ვერა. რაღაცა არის. რაღაც რაღაცა იქნება, აი ყველა ნელ-ნელა დავიწყებ, მე მგონია. პირობებში კარგი არის ის. რაღაცა აი რაღაცას ვიზავთ უკვე. ნუ კლასი არ არის. კი ბატონო, რაღაცას ვიზავთ, რა თქმა უნდა. თელის შემართებით, აი ახლა რაღაცები შეიძლება მე სპერმის გამოწერა, ჩამოტანა და სპერმა თიგი ხელოვნურის გაკეთება, რომ აი რაღაცა გახდეს რა. თან მეორე კიდე მინდა რომ ახლა მაგალითად თელი საქართველოს არის ჩამოკიდებული კავკასიის გენეტიკის სპერმაზე. და რაღაც ბიჭებს რაღაცებს უთხარი და მინდა რომ სამომავლოდ რამოდენიმე ბიჭებმა გამოთქვეს სურვილი რომ გააკეთონ იმათმაც მე გვერდში დაუდგები რომ სხვა ხაზებით მყავდეს რომ ახლა ზოგიერთი რომ მინდა არა ყავს იმ კავკასიის გენეტიკას ხო სხვაც იყოს რომ იქ მივიდე ანუ უნდა იყოს როცა ხელოვნური გაქვს ყველა ჯიში უნდა ყავდეს აბსოლუტურად. ეხლა დღესდღეობით ყველა ბიზნესი კი ბატონო, სამხაზიდან იუროპში ლანდრას. მაგრამ უკვე როგორ არის, იცი? ამ სამშილი არ არის, პეტრელი არ არის, მანგალიცა არის, ეგრეთი ჯარჩის არის. აი, როგორ არის, იცი? ხელონურზე რო გადავიდა, ხელონურზე საზოგადოება საერთოდ დეგრადირდა ისა. აი, იმიტომ რომ ვიღაცამ რო წამოიყვანა შვილი, ხო, იმანაც წავიდა და ისე მამამისზე შეაჯვარა. იმას დაუყარა, იმისი შვილი წავიდა და ისე ბაბუაზე შეაჯვარა და აი ორი ჯიში ტრიალებს და უკვე იმა გაფუჭდა, ის შემოვიდა, ის იმას ქნა, აი გაფუჭდა მთლიანად. დაზღვეულები არ აქვს ბიჭი არაგულება. არ ფერმაშიც არჩვენ არ ვარ დაზღვეული. შეიძლება რაღაცა შეგვეშალოს და რაღაც პრობლემა იყოს. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით. აი ახლა გადავინაცვლე კიდე ზემოთ მაქვს რაღაცეები დასათვალიერებელი და ნახავთ დანარჩენს. კარგით აბადროებით. დაგემშვიდობებით. მე მომეწონა ფერმა შვენიერია. ის პირველი არის ფერმა. შენობა ნაგებობა. მეორე უკვე იწება ის ჯიშებსაც შევცვლით, ყველაფერს გავაკეთეთ. კარგისაც შევცვლით. აი ეს რაღაცეები ისეთი წვრილი არის, რაღაცეები გაკეთდება. იმ მე მგონია რომ ერთი 5 წლის შემდეგ საქართველოში უფრო გაძლიერებული იქნება მეღორეობა. რომ აი მაგალითად მე რო ვიდეოების გადაღება დავიწყე, 5 წლის უკან ვაფშე საშინელი მდგომარეობა იყო. ახლა კიდევ რაღაც ცოტა ცოდნა ვიცი, ცოტა გამოცდილება მოგვეცა რაღაცა და უკვე პრეტენზიაც გაგვიჩნდა. მეტი საქმის კეთების და მეტი შრომის. და აი პატარა სახელმწიფომაც, აი სოფლის მეურნეობის სამინისტრომ პირიქით უნდა იყოს დაინტერესებული, აგერ ჩამოგიყვანოს, გამიგე დიდ ფერმას და გითხოს, აჰა, აგერ მომ დედალი, მამალი, პიეტრენი გინდა, ჰამშირი გინდა, ბერგშირი რა გინდა. ხო? ჯიშები შემოყვანაზე უნდა. აი თვითონ უნდა იყოს სახელმწიფო დაინტერესებული, არა გლეხი კაცი, რომ შემომიყვანოს და განვადებით გადავისწრით ფულს ბოლო-ბოლო. ან აჩუქე, ხო, რა ვიცი? კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით, დანარჩენს ვნახავთ. კარგით, კარგად ვზრუნდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. კარგით.